BMG წარმოგიდგენთ კვირის ყველაზე ძვირადღირებულ გაყიდვებსა და აუქციონებს. Freddie Mercury-ის ნივთები. Freddie Mercury-მ საკუთარი სახლი და სახლში არსებული ნივთები Mary Austin-ს, მის პარტნიორსა და მეგობარს დაუტოვა. Mary-მ კი ნივთების აუქციონზე გაყიდვის გადაწყვეტილება პირადი მიზეზების გამო მიიღო. Ერთ-ერთი ნივთი, რომელიც Mary Austin-მა გაყიდა, Queen-ის ფრონტმენის კუთვნილი როიალი Yamaha G2-ია, რომელიც აუქციონზე 2.1 მილიონად შეფასდა. აღნიშნული როიალი სწორედ ის ინსტრუმენტი გახლავთ, რომელზეც Freddie Mercury-მ ლეგენდარული ნაწარმოები Bohemian Rhapsody შექმნა. თავად მუსიკოსმა როიალი მხოლოდ $1200-ად შეიძინა. აუქციონზე ასევე გაიყიდა ზემოთაღნიშნული ნაწარმოები მოების ფრედი მერკურის ხელნაწერი, როგორც ხელნაწერი თირკვევა, თავდაპირველად სიმღერას Mongolian Rhapsody ერქვა. ფრედი მერკურის ხელნაწერი აუქციონზე 1.7 მილიონად გაიყიდა. გარდა ამისა, აუქციონზე მუსიკოსის სხვა ნივთებიც გაიყიდა, მაგალითად Bohemian Rhapsody-ის მუსიკალურ კლიპიდან ფრედი მერკურის ვერცხლის სამაჯური $881,000, რაც როკ ვარსკვლავების ნივთებს შორის ყველაზე ძვირად გაყიდული სამკაულია. აქამდე ეს რეკორდი ჯონ ლენონის ტყავის თილის მას ეკუთვნოდა, რომელიც 2008 წელს 368,000-ად შეიძინეს. რეალიზებულ ნივთებს შორის ვოკალისტის უამრავი ტანსაც მელიც იყო, მათ შორის ლეგენდარული მეფის მოსასხამი და გვირგვინი, რომლის ფასმაც 80,000 გირვან კასტერლინგი შეადგინა. აღსანიშნავია, რომ მერკურის კუთვნილი Yamaha G2 ამ აუქციონზე გაყიდული ყველაზე ძვირადღირებული ნივთია. Freddie Mercury-ის ულვაშის სავარცხელი. Კვლავ ლეგენდარული ქვინის ვოკალისტი, რომელსაც სხვა მუსიკოსებისგან ვიზუალის მხრივ ლეგენდარული ულვაში გამოარჩევდა. ნივთი, რომელსაც ფრედი გულის ჯიბით დაატარებდა, ვოკალისტმა 400 გირვანქად შეიძინა, ახლა კი სოტბის აუქციონზე 152,000 გირვანქად სტერლინგად გაიყიდა. საუბარია ულვაშების სავარცხელზე, რომელიც მერკურის ერთ-ერთი უმთავრესი ყოველდღიური ნივთი იყო. 1980 წელს ფრედიმ გადაწყვიტა თმები მოკლედ შეეჭრა და ამავდროულად ულვაში მოეშვა, რითიც მოდის მიერ დაწესებულ სტანდარტებს გასცდა და ხაზი გადაუსვა. საბოლოო ჯამში ეს გარეგნობა დღესდღეობით მის ხელწერად ითვლება. მაღალი მოდისა და კულტურის სამყაროში ლეგენდარული ვოკალისტი ისევე კომფორტულად გრძნობდა თავს, როგორც ჩვეულებრივ სპორტულ სამოში. ფრედი მერკური განუწყვეტლივ სცილდებოდა ჩვეულებრივი მამაკაცურობის საზღვრებს, იცვამდა კიმონოს ან სასცენო სპექტაკლებსა და ვიდეოებისთვის მოჭედილი კატის კოსტიუმებს. ესეც, რა თქმა უნდა, აუქციონის ნაწილია. 1931 წლის ბეიბ რუთის ბარათი. ყველანაირი ბეიბ რუთის ბარათი მით უმეტეს ხელმოწერით ძალიან ძვირად ფასობს აუქციონებზე. ამ შემთხვევაში მასზე რუთის, როგორც გამორჩეული ჩამწოდებლის უნარებია ასახული, რა კომპონენტშიც ერთ-ერთი საუკეთესოა ისტორიაში. 1931 წლის W517 ბარათი არის ერთ-ერთი უიშვიათესი თავის სერიაში, რომელიც შესაძლოა ადამიანმა ნახოს. ბეისბოლის მოყვარულებისთვის W517 არის რარიტეტული ნივთი, რომელიც SCP-ს აუქციონზე $151,000-ად გაიყიდა. Full Throttle მიხაილ შუმახერის კოლექცია. იმ მომენტიდან, როდესაც მიხაილ შუმახერმა პირველად მოირგო თავისი სარბოლო ჩექმები და ჩაფხუტი ნიჭიერი მრბოლელი იყო ფენომენი, ბუნების ძალა, რომელიც განაგრძობდა დომინირებას კონკურენტუნარიანი ავტოსპორტის უმაღლეს ეშელონებზე. სოტბის აუქციონმა წარმოგიდგინა შუმახერის კოლექცია, რომელიც შეგროვებულია იაპონელი ტვირთგამგზავნის ფორმულა 1-ის მგზნებარე ფანის მიერ. კოლექციაში წარმოდგენილია შუმახერის ბრწყინვალე კარიერის 150 არტეფაქტი, რომელიც შეგროვებულია 30 წლის განმავლობაში დიდი თავდადებით. უძირფასეს კოლექციაში წარმოდგენილია 75-ზე მეტი ნაცვამი ეკიპირება მიკის მთელი კარიერიდან, მათ შორის ჩაფხუტები ადრეული კარტინგის კარიერიდან. 1989 წელს მისი სადებიუტო ეკიპირება ფორმულა 3-დან შამპანურის გამარჯვების ბოთლი, რომელიც ხელმოწერილია ალენ პროსტისა და აირტონ სენას მიერ. რა თქმა უნდა, უამრავი ნივთი მისი სკუდერია ფერარიში მოღვაწეობის დროიდან, იგივე ხელმოწერილი ჩაფხუტის საქარე მინები, თერმოსები, კეპები, 2000 წელს მოგებული თასი, მისი გამოსახულებით სათამაშოები და ასე შემდეგ. თუმცა ნივთებს შორის ყველაზე ძვირად $120,000-ად 2003 წლის ხელმოწერილი ჩაფხუტი გაიყიდა, რომელითაც მიკიმ თავისი მეექვსე ჩემპიონობა მოიპოვა. ქსენომორფის თავის სკულპტურა. ეს ქსენომორფის თავი შედგება მინაბოჭკოვანი მასალისგან, პოლიესტერის ფისისგან და შეიცავს გამჭვირვალე აკრილის გუმბათს. თავის ძირითადი სტრუქტურა შეღებილია ლაქითა და აკრილის საღებავით, რათა ძვლის მსგავსი იყოს. ეს თავი შექმნა ცნობილმა შეპერტონ დიზაინ სტუდიოსმა, ოსკარის ჯილდოს მფლობელი მხატვრის HR გიგერის ორიგინალური დიზაინით და წარმოდგენილი იყო ხელით გაკეთებული მაკიაჟით იმისათვის, რათა გაუმჯობესებული ეფექტი ხვენოდა. ეს დეტალები კი ოსკარის სამგზის ჯილდოს მფლობელმა კარლო რამბალდმა დაამატა. რამბალდი ასევე ჩართული იყო ქსენომორფის თავის მექანიკური ამოსაწევი პირის პროექტი. კონკრეტულად ეს მოდელი დაწუნებული იქნა ფილმის პროდიუსერების მიერ 1979 წელს და მხოლოდ ახლაღა იქნა გამოტანილი აუქციონზე, რომელიც $51,000-ად გაიყიდა.